გამარჯობათ მეგობრებო, მოგესალმებით. წინა ვიდეოში ვისაუბრეთ სამაელზე და ამ საუბრის შთაგონების წყარო გახდა ლექცია, რომელიც ცოტა ხნის წინ მოვისმინე. და იქ საუბარი იყო, რომ იქნებოდა რაღაც ასეთი ინტერპრეტაცია, სხვა სანაპირო, რაღაც კარგი, რაღაც ლამაზი, რაღაც უკეთესი, ვფიქრობ, ამასთან ასოცირდება, რაც ამ ასე ვთქვათ, ერთ დროს შვენიერი სულის, მართლაც რომ ლამაზი სულის, ამ ლამაზ სულში ცოცხლობდა და წარმოიდგინეთ, რა მშვენიერი იქნებოდა ეს ყველაფერი, მისი სამყარო, სამაელის სამყარო, ეს ყველაფერი მართლაც იქნებოდა მშვენიერი. მეორე საინტერესო იყო, რომ ის საუბრობდა რაღაცა უხილეო, ამ ზღვაშიო, მოთავსებულიო თითქოს რაღაცო სარკოფაგიო, რომელზეც ასე ვთქვათო, მისი სიცოცხლე იყო თითქოს დამოკიდებულიო და მე ვფიქრობ, ეს არ უნდა იქნეს გაგებული პირდაპირ, ეს ყველაფერი გავს იმას კარიბის იმ რაღაცა, დაახლოებით იმ სცენარს, რომელიც არის კარიბის ზღვის მეკობრეებში, სადაც ასე ვთქვათ, ფრინავ ჰოლანდიელი რომ არის მგონი ასე ქვია. და რომლის მკვლაც ვერ ხერხდება ვერაფრით, ანუ ამ არსებას გული არ აქვს, მაგრამ მას მაინც აქვს და ვფიქრობ, სამაელის შემთხვევაში იყო ეს გული ის, რაც ამ ჯადოსნურ სანაპიროში სუფევდა. მეორე მხრივ, ეს ჯადოსნური სანაპირო იყო ის ყველაფერი. ის, რა უწოდო, ის სულის ნაწილი, ის არსების ნაწილი, ის რაც არის ნამდვილი სიცოცხლე, ის რაც თავად იყო და არა ის რაც გახდა. დიახ, სამაელს ამჟამად მოიხსენიებენ დაცემულ ანგელოზად, მაგრამ საინტერესოა, რომ ის გახდა, თუმცა რეალურად მე დარწმუნებული ვარ, რომ მისი ნაწილი კვლავაც არის ის რაღაც კარგი, ის რაღაც ლამაზი და ის რაღაც უკეთესი და მე მაქვს იმედი, მე მაქვს რწმენა და სხვათა შორის ახლა უკვე მაქვს ამბიციაც, რომ ეს სული ერთ შვენიერ დღესაც კვლავ აღდგება, კვლავ დაბრუნდება, კვლავ, როგორ თქვა, რა სიტყვაც გინდა თუ წოდეთ და მე ვფიქრობ, ეს ყველაფერი იქნება ძალიან ლამაზი. შემდეგი სიტყვები მახსენდება, რომ ცისარტყელაო ცაზეო, დიდი ხნითო რომ ჩანდესო, ისო, აღარავის ემახსოვრებოდაო და მე ვფიქრობ, ეს სული ყველავაც დასტოვებს თავის კვალს, ყველავაც იტყვის თავის სათქმელს და დარწმუნებული ვარ, რომ ის კვლავ დაბრუნდება ღმერთში. დიახ, ის დაბრუნდება ღმერთში. საინტერესოა. ეს ნაწილი ეძღვნება სამაელს. არ უწოდებ მას მე დაცემულ ანგელოზს. მე უწოდებ მას ანგელოზს, რომელიც შინისაკენ ბრუნდება ღმერთში.